დასასრულს სპორტი. საფეხბურთო კლუბის აბურთალო დღეს ზაგრებში ადგილობრივ დინამოსთან ჩემპიონთა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის საპასუხო შეხვედრას გამართავს. საქართველოს ჩემპიონი ხორვატიაში საკადრო პრობლემებით ჩავიდა. სხვადასხვა მიზეზის გამო საბურთალოს ლაშა შინდაგორიძე, ვაგნერ გონსალვეში, გიორგი კოხრეიძე და ელვინ ტერა ვერ დაეხმარებიან. ამ გუნდებს შორის ერთი კვირის წინ თბილისში გამართული თამაშში ზაგრების გუნდმა 2-0 მოიგო. დინამო ზაგრების საბურთალოს შეხვედრა დღეს თბილისის დროით 22 საათზე დაიწყება. მზადებით, როგორც ყველა სერიოზული თამაში, ყველა ტრანსფერებულები მოგხსენებათ, მაგრამ იმედია ყველაფერი კარგად იქნება და ძალიან არ დაგვეტყობა ეს ანაკლისი. ძალიან მნიშვნელოვანი ფეხბურთელები გვაკლია, მაგრამ იმედია ჩაანაცვლებენ სათანადოდ. რეალურად დაკვრა ჩამოსულო, ვითამაშოთ ჩვენი ფეხბურთი და ჩვენ თვითონ ვეცადოთ, რომ ეს თამაში მოვიგოთ. იქ თამაში არ იყო ისეთი, რომ წაგვეგო ესე, როგორც წავაგეთ. მე ვფიქრობ, თუ ბევრი რაღაცა დაემთხვევა ერთმანეთს, იქნება ჩვენ მხარეს იღბალიც, ჩვენს ბოლომდე დავიხარჯებით, ჩვენ მეთოდურად შეგვიძლია ეს მომენტი გავძლოთ.